არ მგონია რომ განსხვავებაი იყოს ძალიან დიდი წარმატებულ კაცსა წარმატებულ ქალს შორის შეგრძნების მიხედვით. იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ну წარმატება რას ნიშნავს? ის რომ ვთქვათ შენ საქმეს, რომელსაც ასე ვთქვათ ძალიან დიდი გულისხმიერებით და დიდი ძალისხმევით ასე ვთქვათ თელი ცხოვრება აკეთებდი, რაღაცა შედეგი გამოიღო და რაღაცა მიზანს ნაწილობრივ მაინც მიაღწია, ისე რომ ეს ყველა შემთხვევაში ესე ვთქვათ სასიამოვნო გზნობა არის მეტნაკლებად თუთლი რომ რაღაცას მიაღწია. სიმართლე გითხრათ, არასდროს მაგ კუთხით არ შემიხედია, რომ აი ვთქვათ მე ქალი ვარ და რაღაცა გამიჭირდა. თითქოს არ დამხვედრია მე არასდროს ესე ვთქვათ, აი წინაღობად არ აღმეკვავს არასდროს. რაღაცის მისაღწევა ძალიან ბევრი ნაბიჯები იდგმება და ძალიან დიდი ესე ვთქვათ, დიდი ძალისხმევა საჭირო ყველაფრისთვის. ის რაღაც ესე შემთხვევით არაფერი არ კეთდება, ესე ვთქვათ, უცებ აი ვთქვათ რაღაცას მიაღწევ, გამორიცხული არის. ამას ძალიან ძალიან დიდი შრომა სჭირდება. მხატვრის შემთხვევაში, ну, სახში მუშაობა იდღე და ღამე, თქვათ, მეგობრების მოკლება, თქვათ, რაღაცა გართობის მოკლება, თქვათ, რაღაცა, ანუ ფაქტიურად თითქმის აი სახში, ასე ვთქვათ, აი ვიტყოდი, რომ აი მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, აი კარგი, რასაც ნამდვილად ხელოვანი ქვია, მარტო ჩემთავის კარო, ძახი ზოგადად ვიძახი, ცოტა განდეგილს მიომსგავსებდი, იმიტომ რომ მაინც აი იგივე ნებისმიერ შემოქმედებ კომპოზიტორსაც, მწერალსაც, მხატვარსაც მოქმედ სჭირდება სახში, ესე ვთქვათ, აი თავის თავზე მუშაობა. ანუ ეს ისე არ არის, რომ აი ვთქვათ, შენ იმუშავე, მე გაიქეცი, ვთქვათ, რაღაცა გაერთი, არა, აი მუდმივად აი სერიოზული მუშაობა გჭირდება საკუთარ თავს. ბევრ რაღაცას იკლებ ძალიან ცხოვრებაში, ძალიან ბევრ რაღაცას. იმისთვის, რომ ვთქვათ, აი შრომ შედეგი გამოიღოს. ალბათ უფრო წარსულში. ალბათ უფრო წარსულში სადღაც ალბათ მე-4 საუკუნეში საქართველოში ის აი ძალიან მაინტერესებს ის დრო, როდესაც აი თქვათ საქართველოში დამკვიდრდა ქრისტიანობა. აი ეს მომენტი ძალიან მაინტერესებს, მართლა წმინდანის შემოსვლა. აი ეს ყველაფერი თქვათ კერპთა ყანისტელობის გადავარდა, ეს ყველაფერი როგორ მოხდა რეალურად, რამდენად ისეთი სხვანაირი იყო ჩვენი საზოგადოება, საქართველოს რამდენად სხვანაირი მენტალობა როგორი იყო. სიამოვნებით ესე მე-4 საუკუნეში გადავიდოდი, ასე ვთქვით. მომავალში ნამდვილად არ წავიდოდი.